საინფორმაციო საშუალებების მიერ სკანდალური ვიდეომასალის გავრცელება საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭო ეხმაურება ქარტია ეწინააღმდეგება ყველანაირი ჩანაწერის გავრცელებასაც ნებისმიერი პირის დისკრიმინაციას შეუწყობს ხელს. გავრცელებულ განცხადებაში მოყვანილია ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მეშვიდე მუხლი, რომლის თანახმად ჟურნალისტს უნდა ესმოდეს მედიის მიერ დისკრიმინაციის წახალისების საფრთხე. მეათე მუხლის თანახმად კი ჟურნალისტმა პატივი უნდა სცეს ადამიანის პირად ცხოვრებას და არ შეიჭრას პირად ცხოვრებაში თუ არ არსებობს განსაკუთრებული საზოგადოებრივი ინტერესი. საბჭოს მიაჩნია, რომ გავრცელებული ვიდეომასალიდან შესაძლებელია პირთა იდენტიფიცირება და მთავარ პროკურატურას მიმართავს უფრო მეტი ყურადღება მიერციოს ფარულად გადაღებული მასალების დასაჯაროების საკითხზე. მით უფრო თუ ვიდეომასალა შეიცავს ადამიანის პირადი ცხოვრების ამსახველ ინფორმაციას, თუმცა რამდენიმე წუთის წინ თქვენ თავად მოისმინეთ მთავარი პროკურორის განცხადება, სადაც არჩილ ყველაშვილმა აღნიშნა, რომ პირთა იდენტიფიცირება ამ მასალის მიხედვით შეუძლებელია.